სამოქალაქო აქტივისტებს საინფორმაციო კამპანიის წარმოებაში სამირა ბაირამოვა არის ჩემგვარი სამოქალაქო აქტივისტი. ხო, მომივედი ნახე ნახავარ. აი, ეს იყო, მაგრამ გაიჩნდა რა მოხდა. მამის ინფორმაცია რომ გავაოცო.
Formula წინაშე გეუბნები შენ ჩვენი ჯვარი გადახაზე ქრისტიანული ჯვარი შეღებე წითლად ამის უფლება არ ქონდა და შენ არ გაქვს საუბრის უფლება საერთოდ ქრისტიანებთან ჩვენ არ ვეხებით ჩვენ არ ვამომდებლობის შესახებ პარტიების არ უნდა კონდეს რელიგიური სიმბოლიკა და შეხება ალთიმბო რატო გადახაზე ალთიმბო არის რუსული ჩვენ ქვეყნის მთელი მიერ დაფინანსებული შენ და რას ამბობ შენ არ ხარ ჩვენი შენ არ ხარ დაფინანსებული არ მიცემ შესაძლებლობას ამ ქალაქში სადაც გინდა სადაც გინდა შენ არაფერი მაქვს შენ მონა შეთასალაპარაკო ჩვენ ალტიმფოს წარმოადგენთ უკაცრავად. ალტიმფოს წარმოადგენთ. მე მოქალაქე ვარ. ალტიმფოს წარმოადგენთ. მოქალაქე ვარ და მე გეუბნებით იმას, რომ ეს კალბატონი და ეს ჯგუფი აქ მარნეულში კონკრეტულ აქ მიმდინარე მოვლენებს, რასაც აკეთებენ და ატყუებენ მოსახლეობას, ამას ჩვენ არ დავუშვათ. მე მოქალ არანაირი ჯგუფი, მე მაქ ჩემი პოზიცია, მე ქართველი ადამიანი ვარ. მომის მე საქართველოს მოქალაქე ვარ, მაქ ჩემი პოზიცია, არც სამსახ არაფერიაზე არა, მე ჩემი აზრი მაქ ცხოვრებაში. ჩვენი სახელი და გვარი რობი ქართველი. ირმას არ და რა საქმიანობი ჩვენ. ჯგუფები კლავუშლიან ხელსა მოქალაქო აქ. ჩვენ ახლა წინა პენეთეში. მოიძია მაგრამ სამსახში და სხვა რამეზე არ არის. სამი რა უნდა ჩათქვა შეგეშალა თუ არა თქვენ ავცელებთ ეს და მეტერში უსმენთ სამინა ბაირამოვას სამოქალაქო აქტივს, რომელიც დღეს მარნეულის ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვა აქტიურ მოქალაქეებთან ერთად ავრცელებდა ბანერებს ევროკავშირის ღირებულებებთან დაკავშირებით, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველომ კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად, თუმცა აქ ტერიტორიაზე ახლა ხედავთ შეკრებილ ადამიანებს, რომლებმაც ერთგვარად სცადეს ხელი შესვლა ამ აქციაში და ამბობენ, რომ ისინი ვერ გააკავენ ბანერებს და შესაბამისად მეორე მხარე სამხალხო აქტივისტები საუბრობენ, რომ ეს არის მიზანმიმართული პროვოკაციული მოქმედებები, რასაც ეს ადამიანები აქ არიან მიუხედავად ის თანამშრომლები, მარნეულის თანამშრომლებს ხედავთ კადრში, რომლებიც მის მარნეულის ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბნენ და სამხალხო აქტივისტები ერთგვარად ეუბნებოდნენ, რომ მათ არ უნდა გაეკრათ ბანერები. რატომ ტერიტორია თქვენში და სხვა ქალაქში გააგრძელეთ, რაც გინდათ? აქვე გამოხალისთვის შეძლებ რამე თუ სმენიათ, ესეთი კონცეფცია არსებობს. მომისმინე შენ მე გამოვხატავ და მე არ ვაძლევ უფლებას ჩემს ჩემი პროტესტის გამოხატვის უფლება ახლა შენ მასწავლი რა არის? შენ ჟურნალისტი მე გავაკეთებ ჩემს საქმეს გადაკეთება და მიშლაგებას რო გიხრან რა მოხდა და ეს არის ჩემი უფლება ვაპროტესტებ ამ მერად გაგაგდებენ ეს საქმე მე ვაპროტესტებ არ არის საქმე ჩვენ ევროპაში და ვაპროტესტებ და ჩვენი ჩვენ გადავწყვეტავ პრიმა მოკლაში შავთ მოქალაქე ვარ შესაძლებლობის წევრი და შემიძლია ნებისმიერების გამოხატვაზე მერიაში მუშაობ. რა პოზიციაზე? სადით გამოიგულეთ რა ვარო და რა შეგეძლო? რა თქვენა თქო? მეც მოქალაქე ვარ, მაქვს უფლება დასვენების დღე და მაქვს უფლება ლოცვა? მაქვს, თუ არ მაქვს? ты что надо мастаулет на раунда сюда чем гуна чем муниципалитет товарищ могу ара биопресс мне ара ай я расусле да
მომენდა მოსადა თქვენ ოფისებზე რომ იგიდა მანერჩა ახლა ვაკეთე ამ ფოსტარია ვისი პარტი არა სამი ვარ მინდა ნიტო ვარ სამი ვარ მინდა და რა ხოვე შენგან კონკრეტულად რა ხო გასხმამდა არ დაგინდა ვინარი ხო ხალხსა მე არ ვთქვი ჩემი სახელი და გვარი მე არ ვთქვი რატო იყუები ახლა კამერები იყუები მე არ გითხარი ჩემი სახელი და გვარი რამდენჯერ გითხარი, არ გითხარი? ალბათ, თქვენ მერიაში მუშაობთ. აი, თქვენი მერიიდან გამოგიშვეს აქ? მერიიდან რატომ უნდა გამოგიშვეს? არა, თქვენ საჯარო მოხელე ხართ, ვიც გიცნობთ მე. არ ვარ საჯარო. არა, ნამდვილად ხართ. არ ვარ. ასაგე. ნუ ამას მე ძალიან იოლა დავადგენ, თქვენ საჯარო მოხელე ხართ თუ არა? თქვენ დაადგინეთ კიდე ისთვის ხართ საერთოდ. სამხრივად დაადგინეთ ვინ ხართ და რა საკეთებს. ასე რომ ვინაობას დავადგინეთ. ვინაობას დაადგინე, მაგრამ თქვენ ვაპილირებთ რაღაც რაღაცებს. რა აჯობებს ხო ადამიანს აქ თავისი გამოხატვის უფლება? მაგას მე ვერ დამი. ვერ შემიზღუდავთ თქვენ, ვერავინ ვერ შემიზღუდავთ ვერავინ. ბოდიში. Və gözlənilmədən, yəni mənim şəxsən tanımadığım insanlar tərəfindən planlı bir şəkildə belə də cəzba manifest qura bilməyə onlar cəhd etdilər. Amma ona baxmayaraq biz yenə məlumatlandırma kampaniyamızı davam edirik. Yəni olan Çamaşır.
საჩი ვარ გიწევ ხელი ჯახებაზე და მოძალადე ხარ შენ ჯახარ მოძალადე როგორ შენ შეფეხე გასო გადავკეტავ საბოლოო შენ ხარ მოძალადე შენ მოძრაობა თუ გამოდიანო გაზარაშული დაფინანსებული თუ სამართლინო შენ სახე სამართლინო შენ მოძალადე იგივე საგძელებთ არა იგივე საგძელებთ სახე მაგის გადაყალი ჯოჩებ გადაგებია სახე ზანგა Babanı tükün aktif monatilebisiz. Bizden de korga sektörü akibe mibzan. Tekrar ramdina soruya çeli. İmato rodesas. Arke bu situasyon tükün. Arat kırarek bir iki tatil monatilebis akiden. Bizden de sektörü akiden datoman teritoriye. Ramdina soruya. Tükün nekla. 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 Mayrım an çansın rodasınları bulacağım. Hayır. Tükün მოძალადე მათო არ ავირთხავ შენ. ილი ხედავდი ეგ ბუ გრუპლარ თერახინდან დელები ჩაიძლა რა მე ნარუს დავმუშავ. ნორმალ პროცესები არ. ხელი ჩახებას განახებ. ხელი ჩახებას განახებ შენ. შენ განახებ ხელი მის უნდა შეხო მისამართი შეგეშალა. სიზ ბურად ამის. იგარ მოხდი. შეგეშალა ხელი დრატო შემეხე. ხელი დრატო შემეხე. მე შემიძახ მამალო ლაპარაკი. ხელი დრატო შემეხე გამაცი მაგაზე პასუხი. Aucilevlas geçiyor. Aucilevlas. Çenayiri
Samire onun başını bırak abi. Samire. Samira. Samira, zahmet olmasa bildirerek hanım sizden ne istiyor? Neye göre sizi polis şöbəsinə getirel olduğunuzu deyir? Hanım hələdə kim var? Ne oldu ki? Altın olanın hansı ki ofislerini təyitləmişdi, orta hesabını sorulmanı. Bir tarafa hakikaten kimdir bu hanım? Haradan geldiğini deyir, ne bildirir? Sadece ad soyadını dedi, ancak bilmirəm tam olarak harayı təmsil edilir. Sadece bugün bu tarafınızda gördüğünüz Marmiyor Belediyesi'nin işçiləri. Bəli. Hadi devam edelim. Biz seher tezden bu gayrı. Aha. 900 flyer var. Belli. Sadece elimizde bir neçesi daha oldu. Tamam da bunlar geldiler. Sebepler mali olurlar. Artık bu işini bitirmiştik. Mali ol ahalisi. Burada yaşanacaklar yollar. Her biri Avrupa Birliği halkı hakkında çok yakışık bir hediyedediler. Elin ben sizin burada bu tezden devam etmemek için. Elin onlar da Yani tek tek geldiler size karşı yoksa? Onlar birinci hanımlar geldi. Hanımlardan sonra beyler koşuldular. Onlar tanıyorum altın kolunu kayalar aktivistlerle.
zamanda bir neçəsi marmiyolu hücabının iki nəfəri gördüm və qalanları gördünüz ki, Marmiyolu bələdiyyəsinin işçiləri Bəli, biz özümüz də gördük Marmiyolu bələdiyyəsinin işçiləri maşınlarda burada gözləyirlər ətrafda. İşçilər, şöbə müdürləri. Aydan. İcazənlə çatdırmalıyım tavarıcı. Samira, bir dəqiqə. Samira, yəxəcə bir qaç yerdi, yəxəcə çamuq alıb biraz Azərbaycanla dil aparaq, yaq bir tarik. Siz ləzilər qeyd edək ki, sabah başlayacaq Avropa İttihabının Avropaya doğru aksiyasına, dəvət aksiyasına profesyonel paylanırdı və bunu görəyədik. Mən şəxsən gedib artıqla gitdim zogada situasiya zraf debat. Marnelshi mudroba shin Evropia shin Evropisken martavda aset khadim khrelobas mosakhlobas tebode misinda artsele menen panelebs evrokavshiris ghirebulebebis shesaqibda zogadat esaubrebonel mosakhlobas tura nabijebi unda gadaidgas imistvis rom sakartvelo miigos statusi da am qolapri shemdeg rodesats es adamianebi ak faktiuli mokhalakhebi gadaadgilebuni batsmindebare territoriaze sheikreba onravi khalsi matchori zalyan bevri მერის თანამშრომლები და ერთ-ერთ აქტივი სამირა ბაირამოვა მისამართით ამბობდნენ რომ მას არ მისცემდნენ უფლებას გაეკრა ეს ბანერები და ზოგადად აქ რაიმე შეხვედრა ჩაეტარებინა სამწუხაროდ ეს ადამიანებს ინფორმაცია აქვს რომ ფარტის არ უნდა კონდეს რელიგიური სიმბოლიკა და შესაბამისად ეს არ იკვლება ვარაცა შესაბამისად ფულად მაბრალებენ და მე ვარაცა ის ჩემ მეგობრები ეს ჩემ გასაჩუქრად და ყოველთვის გაგახსენდება ის 9-წლიანი რეჟიმი. 9-წლიანი რეჟიმი და ფინანსები ხარ მოძალა ძალადობა დღესაც აღწელებ. ჩვენ სამართლებრივი ეს არ დაგავიწყდეს. Судя я раз мой сахлис здесь გამომაგდება რა საჩუქარი მოიცა დღეს ეს ხალხი ცუდი არის საჩუქარი გამომაგდება კარბონა შეიძლება თავისი მისამართი ეს არ და არ მიცდენ საჩუქარი არის ჩემს რამსრობას მაინც რა და ამის ხოლმე თვითო არის და სასახლის აი ერთ-ერთი არის აქედან სამირა როგორ ფიქრობ რამ გააზიანა ეს ადამიანები ნაცხლებით მინდა რომ დავტო ეს ადგილი აქ ვინც მუშაობს ეს ადამიანს ეს პრობლემა არ უნდა შეექმნათ იმიტომ რომ ჩვენ დღეს უკვე ბაზარში ჩვენ რასაც ვქონდა მიზანი მივახციეთ ხალხთან ვისაუბრეთ ბროშურები გავავრცელეთ და უბრალოდ მინდა რომ მეთი ის რა ქვია დაფუჭო არ გავაკეთ აქ მანქანა მოძრაობს ხელხუში ხალხის თქვათ რომ მოძრაობას მინდა უკვე როგორც სამირა ბაირამოვამ განაცხადა რადიო მარნეულის პირდაპირ ეთერში უკვეაპირებენ ნელ-ნელა დატომბაზის მიმდებარე ტერიტორია როგორც სამირა ბაირამოვა ამბობს უნდა რომ თავიდან აიცილოს პროვოკაციები სამირას თქმით ის დაპირისპირება ერთგვარი სიტყვიერი შეეხებოდა იმას რომ სამირა ბაირამოვამ რამდენიმე თვის წინ ალტ ინფოს ოფისზე როგორც ისინი
ისინი ამბობენ გადახაზა ჯვარი და სწორედ ეს ასე ვთქვათ ამასე აპელირებდნენ სხვა ადამიანები ვინც ახლა ასე ერთგვარად სამირას წინააღმდეგ იყვნენ შეკრებილები თუმცა სამირა ბაირამო ამბობდა რომ ჯვარი არ შეიძლება გამოხატავდეს რომელიმე პარტიის სიმბოლოს აი აქ უკვე კიდევ ხედავთ რომ გრძელდება დარიგება ბანერების დღეს მარნეულში იმართება მოძრაობა შინ ევროპისკენ მართავს მსვლელობას აქციას რომელიც გამოიხატება იმაში რომ აქტიური მოქალაქეები დადიან ბანერებით და ავრცელებენ მესიჯებს ევროკავშირის ღირებულებებზე და ასევე მოსახლეობას ესაუბრებიან იმ ძირითად ნაბიჯებზე რა ნაბიჯებიც უნდა გადადგას საქართველომ ევროკავშირის სტატუსის მისაღებად და გასაწევრიანებლად ევროკავშირში თუმცა თქვენ ნახეთ რომ სულ რამდენიმე წუთის წინ ძალიან ერთგვარად დიდი დაპირისპირება იყო აქტივისტებსა და ასე ვთქვათ იმ ადამიანებს შორის რომლებიც შევიკრიბნენ მე ახლა ვინც ვიცანი ძირითადად უმეტესობა შემიძლია გითხრათ რომ უბრალოდ ბევრი ადამიანი იყო მარნეულის მერიის თანამშრომელი აი მათ შორის ახლა კაცი ვცხედავთ ქალბატონ რიმა ოთარაშვილი რომელიც გახლავთ ქართა ოთახის წარმომადგენელი მარნეულის მერიაში რომელიც ამბობს რომ ის დღეს მოვიდა აქ თავისუფლების უბრალოდ თავისი სიტყვის გამოსახატავად მას აქვს არასამუშაო საათები და შეუძლია რომ გამოხატვის თავისუფლება ამ ჩარჩოებში დაიქცეს როგორც ის ამბობდა წეხან ჩვენთან საუბარში ახლა კი აი მე განახებთ მიმდებარე ტერიტორიას თუ რა მდგომარეობაა მარნეულის ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე სადაც აქტიური მოქალაქეები ავრცელებენ ბანერებს ევროკავშირის ღირებულებების შესახებ მობილიზებულები არიან სამართალდამცავები პერიმეტრზე Artıq Kürdistan Avropa Birliyinə üzv ola bilər. Və bu gün biz vətəndaşlar o şərtlər haqqında danışırıq. O şərtlər nədir? O şərtlər əgər olarsa da biz Avropa Birliyinə bəlkə üzv belə olmasa o şərtlər biz Kürdistanı yarada bilsək, inan ki gözəl və demokratik bir ölkədə yaşaya bilər. Yəni tələb olunanlar nədir? Yəni yaxşı bir sosial belə deyək, sosial tərəfdən qorunan bir ölkə, azad məhkəmə sistemi, qanunun aliliyi prinsipi. Yəni heç bir azlıqların hüquqları pozulmur, heç bir dinin azlığının hüququ pozulmur, etnik azlığın hüquqları pozulmur. Yəni bunu normal özünü bilən insan hamısı tələb eləyir və istəyirlər. Sadəcə şərt odur ki, Avropa Birliyi istəyir də biz bunu. Xeyr, yəni normal bir vətəndaş, vətənini sevən, normal düzgün bir ölkədə yaşamaq istəyən bir insan yəni bu şərtlərin hamısının qəbul olunmasını tələb etməli, istəməli və bu vaxtda onun məlumatı olmalıdır. Biz bu gün vətəndaşlara məlumat veririk ki, biz istəyirik ki, bu şərtlər ölkəmizdə qəbul olunsun. Və ölkəmiz yəni normal bir demokratik sivil bir ölkədə yaşayır. Həmin insanlara biz məlumat veririk, onlar da bizə qoşulsunlar. Bu gün gələn insanlar bizə maneçilik törədir. Yəni belə çox insanlar normal bir ölkədə yaşamaq istəmirlər. Normal bir ölkədə yaşamaq istəməyən insanlar da normal deyillər. Məsələn bunu bu ნაშირი ასევე გახლავთ ერთ-ერთი აქტიური ადამიანი, რომელიც დღეს შეუერთდა აქციას მოძრაობაში ევროპისაკენ და ავრცელებდა ბანერებს. ნაში, როგორც ვთქვით, თქვენ საუბრობდით ევროკავშირის ღირებულებებზე და მოსახლეობას ესაუბრებოდით იმ ძირითად ნაბიჯებზე, რაც საქართველომ უნდა გადადგას იმისათვის, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიიღოს და გაწევრიანდეს ევროკავშირში. რა მოხდა, რო გითხრათ, ზოგადად რა შეფასებას მიცემთ ამ კონფერენციაზე? ჩვენ დღეს სანდინოზე შეხვედრა აიძულეთ ჩავატარებთ მოსახლეობას და მე საუბრობ რატო არის მნიშვნელოვანი ევროკავშირი, რატო არის მნიშვნელოვანი საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. შესაბამისად მოულოდნელა 2015 კაცმა მოვიდა ჩვენთან, დაიწყო ბირილი, კინება, შეურაცხყოფა და ცდილობდა რომ ხელი შეგვიშალო რომ ჩვენ არ მისაუბროთ მოსახლეობას. მადლობა ნაში. აი ახლა კი ესეთი სიტუაცია მარნეულის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც რამდენიმე წუთის წინ ადგილი ჰქონდა დაპირისპირებას. ახალი სიტუაცია შეიძლება ითქვას, რომ შედარებით განმუხტულია. როგორც წეხან თქვენ უსმენდით, აქტიურ მოქალაქეებს და აქტივისტებს ისინი ამბობენ, რომ ეხლა აპირებენ, რომ დატოვოს ბაზრის მიმდებარე ტერიტორია, მათ როგორც აღნიშნეს უკვე თავიანთი საქმე უკვე რაც უნდა გაეკეთებინათ, გააკეთეს და გააკრეს ბანერები ევროკავშირის ღირებულებებთან დაკავშირებით და აპირებენ, რომ როგორც ისინი ამბობენ, ზედმეტი პროვოკაციების თავიდან ასადიდებლად დატოვონ ბაზრის მიმდებარე ტერიტორია. მე ახლა დაგემშვიდობებით და ამით
გავთიშავ პირდაპირ ეთერ სესიო სიტუაციას ასე ვთქვათ მოვლენების განვითარების შესაბამისად რადიო მარნეული შემოგთავაზებთ სიახლეებს შესაძლოა ამ პირდაპირ ეთერშიც გავიდეთ თუმცა ასევე ჩვენს ვებგვერდზე დაიდება ინფორმაციები მარნეული FM-სა და მარნეული FM-სა და ჯიზა და ასევე აქტიურად ვართ სოციალურ ქსელებში ამიტომ შეგიძლიათ ხალი გვადევნოთ იქიდან ახალ მოვლენების შესაბამისად განვახლებთ ჩვენ მასალებს ახალი როგორც უკვე გითხარით ბაზრის მიმდებარე ტერიტორიიდან დაგემშვიდობებით.